მოდის ამბობთ დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა არის სულავის სარგებელი და ანიმუტით. ამ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა შედგება ორი ნაწილისგან. პირველი ნაწილი, სადაც ვისაუბრებ სულავის სარგებელზე და მეორე კალკულუსი, სადაც ვისაუბრებ გვექნება ანიმუტეტზე. ანიმუტეტების თემა საკმაოდ დიდია. ფინანსისტემა ვიცით რა და რა საკითხებს შეეხება ხოლმე და ვინაიდან დიდია, მისი გახლეთ მომიწია ორ ნაწილად. Ეს დაიწყეთ ჩვეულებრივი ანუიტეტებით და შემდგომში ხუთრებზე გავაგრძელებთ უკვე ანუიტეტი დიუთი დაგროვებადი ანუიტეტები და უფრო სხვადასხვა კომპლექსური საკითხებით აგროვებთ ჩვენ პერსპექტივითი ანუ მომივალ გაგრძელებული ანუიტეტებით. თავი რომ შეგაცხენოთ ამ შესავალით, რა უნდა გავიგოთ დღევანდელ ტრენინგზე? ეს არის რა არის ცურავე კანაკოჩი და როგორ გამოიყენება ფინანსურ ინსტრუმენტებთან? გავიცნოთ ლიბორს და სხვადასხვა ანალოგებს სხვა ქვეყნებიდან. შევხედით ახალ რეფერენციებს და გადასვლის საკითხს, გავეცნობით ამორტიზირებადი სისტემის კონცეფციას, როგორ ხდება მისი დაგეგმვა, გაანგარიშება და როგორ ხდება გრაფიკების აგება, ამორტიზაციის ცვლილების აგება. პირველი, რითიც ვიწყებთ, ის რომ სარგებელი, რომელსაც ვეხდით და რომელსაც უკვე მესამე შეხვედრა ავახსენებთ, ინტერესი, ეს არის ფასი, კაპიტალის ფასი. და თუ სარგებელი არის კაპიტალით სარგებლობის ფასი, რომელსაც იხდის კაპიტალის მოსარგებლე, მაშინ ის ისევე როგორც ყველა სხვა ფასი ექვემდებარება საბაზრო რკებს. როგორც მოძრაობს სხვა ფასები, ასევე მოძრაობს ფასი. მოძრაობს სარგებელი. ჩვენ აქამდე საუბარი ქონდა მუდმივად ბეხებოდით ჩვენი განხილვების დროს ფიქსირებულ სარგებელს. ეს არის სარგებელი, რომელიც ოდენობაც ვეითი ფიქსირდება ინსტრუმენტზე გარიგების დადების მომენტში და შემდგომ როგორც არ უნდა იმერყეოს მისმა ფასმა, ეს სარგების ოდენობა არის განსაზღვრული დაფიქსირებული. და თუ ფიქსირებულია, მაშინ მოწყდებით გარკვეული ტიპის რისკებს. მონაწილეები, რომლებიც ჩართული არიან და გავიხსენოთ, როგორ იყო ბაზარი აგებული, მართ ხარეს იყო კაპიტალიზმის მიმწოდებლები, მართ ხარეს იყვნენ, ვისაც ჭირდებოდა ეს კაპიტალი. რომელიმე ეს მხარე, ანუ ექცევა რისკის ქვეშ, უბრალოდ რისკის ქვეშ ნაკლებად ექცევა ორივე, ან შეიძლება ერთ-ერთი შეზღუდული ქონდეს რისკი, მაგრამ ერთ-ერთი თიმა მხარემ შეიძლება იზარალოს საბაზრო რკებებიდან გამომდინარე. რეფინანსირების რისკი არის რისკი, რომელიც უდგას კაპიტალის გამსესხებელს, ანუ მას, ვინც კაპიტალის გასესხების შემდგომელობა თანხის უკან დაბრუნებას და შეიძლება მოუწიოს კაპიტალის რეინვესტირება უფრო დაბალ სარგებელში, ვიდრე ბაზარი ამჟამად სთავაზობს, ვიდრე თავის დროზე ჰქონდა ინვესტირებული. რეფინანსირების რისკი მაღალია, თუ კაპიტალის მიმღებს, ანუ სესხებელს შეუძლია ვადაზე ადრე დაფაროს სესხი, ან ისედაც თუ სესხის გრაფიკი, ინსტრუმენტის გრაფიკი მას საშუალებას აძლევს ვადაზე ადრე, ან კონტრაქტით ეკუთვნის ვადაზე ადრე გადაიხადოს ხოლმე დაუბრუნოს კაპიტალის გამცემს ეს კაპიტალი. და სესხებელი, რომელსაც აქვს ამის უფლება, ამ უფლებით სარგებლობს მაშინ, როდესაც სარგებლის განაკვეთები მოდის დაფა. ფუტ რისკი, ფუტ ტერმინს ნუ მიაქცევთ ყურადღებას უბრალოდ მათთვის, ვისთვისაც უფრო ფამილიარული ეს ტერმინი. ეს არის, როდესაც კაპიტალის გამცემს ამ შემთხვევაში აქვს უფლება ვადაზე ადრე გამოითხოვოს კაპიტალი. და ამას აკეთებს იმ შემთხვევაში, თუ სარგებლები მიდის მაღლა. ნუ საბაზრო სარგებელი თუ წავიდა მაღლა, მას ურჩევნია გამოითხოვოს ვადაზე ადრე კაპიტალის მიმღებიდან თავის ეკუთარი კაპიტალი და ახალი რეინვესტირება მოახდინოს უფრო მაღლა სარგებელში. და უოფციონო ინსტრუმენტი, ანუ ინსტრუმენტი, რომელსაც არა აქვს არც ვადაზე ადრე დაფარვის უფლება და არც მოთხოვნის უფლება, ასეთ ინსტრუმენტებზე რისკები როგორ ნაწილდება? ესეთი ინსტრუმენტი მომგებიანია მსესხებლისათვის, თუ სარგებელი იზრდება, იმიტომ რომ მას უკვე დაბალ სარგებელში აქვს სესხი მიღებული. და ინვესტორისათვის იმ შემთხვევაში არის მომგებიანი, ანუ კაპიტალის გამცემისათვის, კაპიტალის ხობელისთვის, თუ სარგებელი მცირდება და მას უფრო მაღალ სარგებელში აქვს სესხი, ან ინსტრუმენტი დაბანდებული. თუ ორივე მხარეს ურჩევნია ამ რისკებისგან თავი დაიზღვიოს და მუდმივად მისი ინსტრუმენტი იყოს საბაზრო სარგებლის, საბაზრო ფასის მქონე, მაშინ მათ შეუძლია დადონ გარიგება,
რომელშიც სარგებელი არ იქნება დაფიქსირებული, არამედ რომელიღაც საბაზრო benchmarks იქნება მიღებული. Ეს არის ცურავი სარგებლების კონცეფცია, მეტნაკლებად ან შეხება, ან გაგებული მაინც გვაქვს ხოლმე, როდესაც რეფინანსირების განაკვეთი ისდება და გაიზარდა სესხლის სარგებელიც, ლაში აღებული სესხლის სარგებელიც. Ესეც მცურავი სარგებელი, უბრალოდ გაცილებით უფრო რეგულირებადი და უფრო იშვიათად, უფრო ნაკლებად მერყევი, მაგრამ მაინც მცურავი სარგებელია. Რა არის ლიბორი? Ლიბორი ტერმინი ისეთი სიტყვა არის, რომელიც ხშირად უნდა მოხვდრო და ყოველში ხშირად იყენებენ ხოლმე benchmark-ად და ლიბორი იშიფრება ასე. ლონდონის ბანკთა შორის შეთავაზების განაკვეთი. London Interbank Offered Rate. ეს არის ის სარგებლის განაკვეთი, ის rate, რომელშიც ლონდონში არსებული ბანკები ერთმანეთისგან შესხულობენ თანხებს. გაინგარიშება 16 მსხვილი ბანკი, სანამ ეს არის შერჩეული არის 16 მსხვილი ბანკი, რომლებიც აწუდებენ ამ მონაცემებს ლიბორის მართვალ კომისიას ყოველდღიურ რეჟიმში. და მათი ნათმიერ მიწოდებული მონაცემების შეკვეცილი საშუალოს პრინციპით ხდება გაინგარიშება. შეკვეცილი საშუალო ნიშნავს იმას, რომ 16 ბანკის მიერ მიწოდებული მონაცემების ზრდადობით რომ დავალაგოთ 4 ყველაზე დიდი რეიტი და 4 უმცირესი რეიტი ელიმინაცია მოხდება და დანარჩენი რაც დარჩება შუალედური, მათი გასაშუალება მოხდება. ამას აკეთებენ იმისთვის, რომ თუ აუთლაიერები, ანუ თუ ძალიან გადახრილი მონაცემები არის აქ კუდებში, ხო, დიდ და პატარაში, ამ მონაცემებმა საშუალოზე გავლენა არ იქონია. დაანგარიშდება ყოველდღიურად 5 ვალუტისა და 7 ვადიანობისათვის. ანუ ბანკები ერთმანეთს, მათ შორის ლონდონში თანხებს ასესხებენ ხოლმე. Aram hotelinche ar aramet dollarshits evroshits švitserov frankshi da yenepshi svoda svo vadianobit ert dghiani ert kviriani ert tveni ert tveni sam tveni ik tveni da ert tliani chesamamisat tven gvaqs 35 svoda svo reiti qovoldghiurat gamokvetanebuli da romelis aris targi machunebeli imis ra aris amjamad bankta shori seskhis sabazro protsent. Რა თქმა უნდა, ეს არ არის ის განაკვეთი, რაშიც ვისესხებთ ჩვენ. ჩვენი სესხლის ფასი ყოველთვის იქნება უფრო მაღალი. ისეთ. სესხლის ფასი იქნება უფრო მაღალი. რამ ცხრილში ჩვენ ხედავთ გამოქვეყნების დროს, ეს არის 17 აპრილის მონაცემები, 107 ვადიანობა და 5 ვალუტა. ამ მატრიცაში ხედავთ სარგებლის განაკვეთებს და არ გაიგულდეთ, რომ ზოგიერთი სარგებელი ამჟამად წარმოდგენილია მინუსებშიც. ეს იმას ნიშნავს, რომ მე თანხა რომ მივეცი სხვა ბანკს, ამისთვის იქით უნდა გავუმატო თანხა სარგებელი. ესეთი ცოტა არა ინტუიტიური კონცეფცია, მაგრამ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ თანხის შენახვისთვის უხდით სარგებელს. და ეს ისტორიულ მონაცემებსაც რო შევხედოთ, ან წლების განმავლობაში ლიბორი იყო ხოლმე საკმაოდ მაღალი განაკვეთი. მისი ისტორია ითვლება 90-იან წლების დასაწყისიდან, 90-იანების დასაწყისიდან მომაკვეთით. საკმაოდ დიდი ხანი არსებობს ბაზარზე, თუმცა დიდი დღე აღარ უწერია 2021 წლის ბოლოს ლიბორი როგორც რეფერენს რეიტი გადის ბაზრიდან და კონტრაქტებში რეფერენს რეიტად ლიბორს აღარ გამოიყენებენ. ამაზე ცოტა მოგვიყვით. ლიბორის გამოყენების მექანიზმზე უნდა განვიხილოთ მაგალითი. 2018 წლის 1 იანვარს კომპანიამ გამოუშვა 1000 დოლარის ღირებულების 4-წლიანი ობლიგაცია კუპონის ანუ სარგებლის ნახევარწლიური გადახდის პირობით. რა ხდება, როგორ ხდება გადახდა სარგებლის გადახდა? თუ კი ობლიგაციის სარგებელი არის 5% წლიურად, ამ ხაზავთ ჩვენ უკვე კარგად ნაცნობ დროით ხერც და ამ შემთხვევაში 1 თვე 2 თვე მისნაც რომ კონკრეტული თარიღები მივაკითხოთ. 1 იანვარს 2018 წლის 1 იანვარს თუ იქნება ეს ხი გაცემული,
No, პირველი ივლისი 2015 წლის პირველი იანვარს დასრულდა 2020 წლის პირველი იან პირველი იანვარის შეხვედრით მოხდება ამ სესხის სრულად დაფარვა მოხდება. სარგებელი როგორც ვთქვით არის ფიქსირებული 5% წელიწადში. მაშინ სადამე თითოეულ ამ პერიოდზე მოხდება ამ 5%-ის ნახევარის დარიცხვა, 0.5%-ის და ერიცხება 1000 ლარს ოლჩერზე. $25-25 ლარს არა დოლარს. Da, folos ca de a ძირთადი თანხა. Ძირითადი ძირთადი თანხა აქ ამოგდებული მაქვს, ვინაიდან სარგებელზე სხვა გავლენას არ ახდენს, ფიქსირებულ განაკვეთში იქნება თუ მცურავ განაკვეთში ეს სესხი ეს ინსტრუმენტი გაცემული $1000 დაბრუნება ნებისმიერ შემთხვევაში გვიწევს. Გავლენა აქვს სარგებელზე. Და რა ხდება ლიბორის შემთხვევაში? Am dros sargebelis da fixireba xteba libortan mimartebashi, magram premiit, anu tu libori aris 2%-i, chven sesxs ver miveghebt 2%-chi. Magram ai es aris rogorc riskis premia 3% riskis premia, anu me sheilba visesxo tanxa libors plus 3%-chi. Isev shekhvedot chvens droit gherts. Datga 2018 tsilis 1 yanvari es aris kontraktis gokhorebis tarikhi da libori aris 2%. Am შემთხვევაში ჩვენ 2018 წლის 1 იანვარს ვიცით რომ ამ პირველი 6 თვის განმავლობაში ჩვენ მიერ გადასახდელი სარგებელი მიღმული არის 2%-იან ლიბორზე. ანუ წლიურ 5%-ზე დაიანგარიშება. ვინაიდან 6 თვია ვიღებთ მის ნახევარს და $1000-ის 2.5%-ს $25 გადავიხდით 2018 წლის 1 ივლისს. Და 1 ივლისი არის ის მომენტი, როდესაც უკვე უნდა განისაზღვროთ ან ისაზღვროს რა სარგებელი დაერიცხება შემდეგი 6 თვით და შესაბამისად რა თანხას გადავიხდით 2019 წლის 1 იანვარს. Ესე იგი დადგა თარიღი შეიცვალა 2018 წლის 1 ივლისი და ლიბორი ჩამოვიდა 2%-დან 1%-ამდე. რიცხვები რა თქმა უნდა ფიქტიურია, მაგალითად არის როგორ. Ამ შემთხვევაში წლიური 4% დაგვერიცხება უკონტრო ჩვენ დამატებით 3% გვერიცხება აქვს. 2018 წლის 1 ივლისიდან 19 წლის 1 იანვრამდე პერიოდში მისი ნახევარი უნდა გადავიხადოთ, ანუ ეს ლიბორი არის წლიური განაკვეთი, როგორც თქვით, ეს პრემია 3% წლიურია და რამდენ პერიოდებზე რა პერიოდებზეც ხდება გადახდა შესაბამის სარგებელს ვარიცხავთ. Și să-mi încercăm să facem. Romele libori sunt sargabul, care au fost ținați, hlăși, robotici, o să-i dau scoate pe libori, o să-i dau scoate în obișnuit, o să-i dau și pe xirte, o să-i dau pe ținat grafic. Acțiu, ხედავთ, valută, ხედავთ, არის 6 dolari, dar e trei netcuriani, nu avirept, am trei, dar nu avirept, deci un extrian libor, să iam când acot sau avirept, dar iam, e trei pelt, cu tumat procent, dar umat avirept, am ce un premier, sam procent, și să vă misat, ce de meti aprilina, mum devno, exitus canal, va și ce un mir ca de sahtelit, e ori sergebelic, ne voda, otrim tel, cu tumat procent, e romlis, n-a heu să-ți dat avirept, ce unde? Exit with tabs. Ese gida pixel da libori 1%, shesamamisad vikhdit 4%-is nakhovars ukve, $20. Dadga 2019 წლის 1 იანვარი და ლიბორი ისევ ავიდა 2%-ამდე. Ese gi chveni tsiburi sargebeli aris isev 5%, vikhdit 5% nakhovars $25. Amasobashi 2019 წლის 1 იანვრის კურს ლიბორი უკვე არის 3.5%, რომელსაც ისევ 3% დაემატება. Და 2019 წლის 1 ივლისს ვიცით, რომ 2020 წლის 1 იანვარს გადასახდელი გვექნება $1000-ის 6.5%-ის ნახევარი. $32.5. შემდგომ დადგა 2020 წლის 1 იანვარი არის ახალი ლიბორი, რომელიც არის 0.5%, მაგრამ ჩვენთვის უკვე ამას აღარ აღნიშნავს. Ყოველ გადახდის მომენტში ჩვენ ვიხდით იმ ლიბორს, რომელიც არსებობდა ამ საგადახდო პერიოდის
დასაწყისში და არა ბოლოს. Ანუ ყოველი პერიოდის დასაწყისში ჩვენ უკვე ვიცით რა თახაგვექნება გადასახდელი ამ პერიოდის ბოლოს. Ასე მუშაობს ლიბორი. Ორივე შემთხვევა. A შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფიქსირებული სარგებელი, B შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ცურავი სარგებელი. Მიმული რომელიღაცა reference rate, რომელიღაც benchmark-ზე. Თუმცა ორივე შემთხვევაში ჩვენ გვაქვს fixed income, ფიქსირებულ შემოსავლიანი ინსტრუმენტები, ანუ floating rates ინსტრუმენტებსაც ეძახით ფიქსირებულ შემოსავლიანი ინსტრუმენტებს. ვინაიდან ერთსაც და მეორე შემთხვევაში ჩვენს მიერ მისაღები შემოსავალი ან პირდაპირ rate-ის სახით, ან რომელიმე benchmark-თან მიმართებაში არის დაფიქსირებული. Ასევე ფინანსისტები ფინანსური ბაზრები იყენებენ ხოლმე სხვა საბაზრო განაკვეთებს, მაგალითად Euribor-ი. Ეს არის შედარებით ნაკლებად ცნობილი. ძალიან გავს ევროში დენომინირებულ ლიბორს. როგორც გახსოვთ, ლიბორი იყო 5 ვალუტაში. Euribor-ი არის მხოლოდ ევროში. Და ის თუ იყო ლონდონში და ლონდონის 16 მსხვილესი ბანკის ვაჭრობის შედეგებს მოიცავდა, Euribor-ი გუჩვენებს ევროზონის 16 მსხვილი ბანკის შედეგებს. ამ ორ reference rates აქვს ბუნებრივი თანაკვეთა, არის მსხვილი ბანკები, რომლებიც ორივე შემოღებულობენ მონაწილეობას, მაგალითად Societe Generale, Citibank-ი და არის რომლის მიერ მიწოდებული განაკვეთები შედის როგორც ლიბორის განგარიშებაში, ასევე ევრიბორის განგარიშებაში. მაგრამ აქვთ ბუნებრივია გეოგრაფიულად განსხვავებული არეალი და შედის სხვადასხვა ბანკებიც, ამასთან ევრიბორი არის უფრო ნაკლებად ცნობილი, უფრო ახალი. Მისი ისტორია იწყება ევროკავშირის ისტორიიდან, უბრალოდ ევროპის საერთო ვალუტის ისტორიიდან 99 წლიდან. Კიდევ არის სხვა ლიბორის მსგავსი ანალოგები, ეს ტიბორი, ციბორი, ჰიბორი, რასაც ხედავთ, ეს არის ტოკიოს ბირჟის ლიბორი, სინგაპურის, ჰონკონგის, მუმბაის, იოჰანესბურგის, ანუ სამხრეთ აფრიკის. Და არის კიდევ ასევე სხვადასხვა განაკვეთები. ეონია, ესტერი, რომელიც შედარებით ახალია, სოფრი, ამაზონ. შემდეგ სლაიდზე ვისაუბრებთ. სონია, ტონა. სონია არის ფუნტ სტერლინგი, ანუ ის ბრიტანეთშია. ტონა არის ტოკიოს, იენში. როგორც თავი დამახსენე, ლიბორს დიდი დღე არ უწერია 2021 წლის ბოლომდე შეიძლება მისი გამოყენება კონტრაქტებში, მაგრამ ყველა არსებულ კონტრაქტში უკვე უნდა იყოს გათვალისწინებული, როგორ უნდა მოხდეს მისი ჩანაცვლება სხვა განაკვეთით. ერთან 2022 წლიდან ლიბორის გამოყენება reference rate-ად იკრძალება. Მიზეზი არის ის, რომ როგორც რეგულატორები ამბობენ, ლიბორი ვინაიდან არ არის რეგულირებადი და სუფთად საბაზრო განაკვეთია, ამიტომ ადგილი ჰქონდა მანიპულაციებს და ამ მანიპულაციების თავიდან ასაკიდებლად საჭირო ამის რეგულაცია. ამასთან ლიბორი არ არის სუფთად ურისკო განაკვეთი, ვინაიდან ლიბორით, ვინაიდან ერთმანეთს ასესხებენ ბანკები, საბანკო რისკი მასში უკვე ჩადებულია. და ამიტომ თვლიან, რომ უნდა მოხდეს მისი ჩანაცვლება ისეთი reference rate-ით, რომელიც იქნება ნამდვილად ურისკო. Ერთ-ერთი გამოწვევა, რასაც რის წინაშეც დგან ამ მსხვილი ბანკები, არის ის, რომ 2017 წლის შემდგომ გაფორმებულ კონტრაქტებზე, როდესაც უკვე იცოდნენ, რომ ლიბორიდან უნდა მოხდეს ტრანზიტი სხვა reference rate-ზე, ამის შესახებ კონტრაქტებში, ამის ითვალისწინებდნენ კონტრაქტებში და ხდებოდა უკვე ჩანაცვლება 2022 წლიდან ლიბორი რა rate-ით უნდა გადაკონვერტირდეს სხვა reference rate-ზე. მაგრამ 2017 წლამდე გაფორმებულ კონტრაქტებში ეს ჩელენჯი დგას. როგორ უნდა შეთანხმდნენ მსესხებელი და გამსესხებელი, რომელთაც აქვს გაფორმებული ვთქვათ კონტრაქტი LIBOR + 2%-ში, ეს ლიბორი როგორ გადაიყვანონ ვთქვათ სოფრზე. ხელში კი შეგვიძლია ვნახოთ რომელ ქვეყნებში რომელი ახალი ურისკო განაკვეთით მოხდება ლიბორის ან ლიბორის ანალოგების ჩანაცვლება. სოფრი, სონია, თონა, ესტერი და სხვადასხვა ურისკო განაკვეთები.
ეხლა სადამ ნამ გადავალთ შემდეგ ნაწილზე, ამით მორჩა დისკრიპტივ ნაწილი და უნდა გადავიდეთ ანოიტებებზე, ანუ კალკულუსზე. Თუ კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ ახლა ვედანიშნოთ. Ați cât trebuie tot aici să răspundem. Dați să dați mașină că dați de calculus. Rari să amortizireba de șesri. Amortizireba de instrument, iar este instrument EBS, რომლის გადახდაც ხდება არა მხოლოდ სარგებლის გადახდა, არამედ ძირითახის გადახდაც ხდება ბადამდე. ჩვენ აქამდე განვიხილავდით ისეთ ინსტრუმენტებს, სადაც ფარავდით მხოლოდ სარგებელს და თუ სარგებელთან ერთად მიხდით ძირს კლიენტ ან ნაწილობრივ, ან ჭირათ უერთდეთ ეს უკვე ინსტრუმენტის დაფარვა. Თუ ნაწილობრივ მახდენთ ინსტრუმენტის წინასწარ ძირითახის დაფარვას, მაშინ ასეთ ინსტრუმენტს ეძახით ამორტიზირებად ინსტრუმენტს. Da, așa că mișnul unui principiu romel sună gavitualistimat. S-a trebuit să dacă unde mă gândesc, s-a contractul periodul. Anu, tu guacu, s-a instrumenti romel și sargebeli unde gadavi hadu, tfe și ertxel, im hovel tfe sargebeli gadahta o cilgă unde mă gândesc. Tu sargebeli gadahta am gândesc, anu, aris hovme, se schablă zucite bat hovme, kvarat, om, maci rigeri sargebeli, zicnem gerzili tanha gadavi hadu, da sargebeli daptolat. Ასე შემთხვევაში სარგებლის გადახდა, თუ არა მოხდეს სარგებელი უნდა და კომპაუნდდეს, ანუ და კაპიტალიზდეს და უკვე აღარ ექნება მნიშვნელობა ინსტრუმენტისთვის სარგებლის გადახდა მოხდა თუ ჯირის და შემდგომ სარგებლის კომპაუნდინგი მოხდა შემდგომ პერიოდებში. Da, akidan aris es principiu, rom jeri pareba sargebeli da mkholod shemdgom jiri tanha. Es principi kido upro mishnolovania yuridiuli kutkhit, yuridiuli aspektchi. Ბევრ ქვეყანაში და რამდენიმეც ვიცი საქართველოშიც სარგებელზე სარგებლის დარიცხვა იურიდიულად არ არის გათვალისწინებული სამოქალაქო საპროცესო კოდექსით. Აქედან გამომდინარე იმისთვის რომ არ მოხდეს სარგებლის დაკარგვა, ყოველჯერზე ჯერ უნდა მოხდეს სარგებლის გადახდა და შემდგომ ძირითახის. Და თუ სარგებლის გადახდა დროულად არ მოხდა, ადგილი აქვს გადაცილებას, ბანკს ამ შემთხვევაშიც არ შეუძლია სარგებლის კაპიტალიზება და რასაკეთებს? აკისრებს პირგასამტეხლოს. Და ჩვენ შეგვიძლია პირგასამტეხლოს შევხედოთ ასეთი კუთხითაც, რომ ეს არის კომპენსირება სარგებლის კაპიტალიზაციის შეუძლებლობის გამო. ბანკს მიღებული სარგებლის კაპიტალიზაცია უნდა მოეხდინა მისი რეინვესტირების გზით და სესხებლებმა, რომლებმაც დააგვიანეს სარგებლის გადახდა, აი ამ კაპიტალიზაციის სანაცვლოდ იხდიან დღიურ პირგასამტეხლოს. Როგორ ხდება გრაფიკის დაგეგმა? Და განვიხილოთ მაგალითზე. Მაგალითად, როგორ დავგეგმოთ 1000 ლარის ღირებულების სესხის დაფარვა 10 თვის განმავლობაში, ისე რომ სესხი 10 თვეში სრულად დაიფაროს, თუ სესხის წლიური სარგებელია 12%. Და თუ 10 თვის განმავლობაში ყოველთვიურად ვიხდით, მაშინ გამოდის, რომ ეს 12% არის ნომინალური სარგებელი, რაზეც ვისაუბრებ წინა შეხვედრაზე, ანუ არაეფექტური. ყოველ თვიურად უნდა გადავიხადოთ მისი 1%, ანუ ეფექტური სარგებელი მისი იქნება მეტი. როგორ უნდა დავგეგმოთ ეს გრაფიკი, ისე რომ მაქსიმალურად თანაბრად მოგვიწევს გადახდა? ანუ რა მოხდება, თუ ყოველთვის ბოლოს გადავიხდით 100 ლარს? Ak ჩაშლა აღარ გამიკეთებია, ინტუიტიურად ყველანი ხვდებით, რომ თუ 100 ლარს გადავიხდი, მე უნდა გადავიხადო თან 1000 ლარის სარგებელიც. Და 10 თვეში 100 ლარი არ ეყოფა სესხს და მის სარგებელს და სარგებლის გადახდებთან ერთად გამოვა 10 თვეში მე სესხს ვერ დავყარა. Ну, ეს გეგმა არ გამოდგება 10 თვეში სესხის დასაყარებლად. Კიდე რა შეიძლება გავაკეთოთ? Აი ერთ-ერთი რაც პირველი ადვილად მოგდის ხოლმე თავში არის, რომელი ყოველი თვის ბოლოს გადავიხდი 1000 ლარის 1/10, მაგრამ კი 10 თვე გვაქვს და დარიცხულ სარგებელს. Გამოსდის მაშინ სესხს შევხედოთ. Ანუ გვაქვს ასეთი ცხრილი. Გვაქვს ძირი დავალიანება პირველ გადახდამდე 1000 ლარი, გავიდა 1 თვე და 1 თვის სარგებელი 1000 ლარის 1%. Procente sargebeli qo 12% როგორც თქვით. 1 თვის 1% უნდა გადავიხადოთ, ანუ 10 ლარი უნდა გადავიხადოთ.
გარდა ამისა, როგორც თავიდან ვივარაუდეთ, 1000 ლარის ერთი მეტედიც 100 ლარს გადავიხადეთ, ანუ სულ გადავიხადეთ 110 ლარი. დავალიანება დაგვრჩა 900 ლარი. გქონდა 1000, 100 შეამცირეთ. მოვიდა მეორე გადახდის პერიოდი. 100 ლარი ძირითან ხა ისევ გადავიხადეთ, მაგრამ ჩვენი დავალიანება ამ გადახდამდე უკვე იყო 900 ლარი. შესაბამისად, ის ერთი თვე, როდესაც ჩვენ ვისარგებლეთ 900 ლარიანი სესხით უნდა გადავიხადოთ 900 ლარის ერთი კუთხით, 9 ლარი. Ანუ ამჯერად გადავიხდით 109 ლარს. და დარჩენილი ძირითან ხა არის 800 ლარი. შემდგომ თვეში ისევ გადავიხადეთ 100 ლარი ძირი, 8 ლარი სარგებელი, შეამცირეთ დავალიანება 700 ლარამდე. და ასე შემდეგ, ბოლოს წინა მეცხრე თვეში დავალიანება ხომ დარჩენილი 200 ლარი, სულ გადავიხადეთ 102 ლარი, 100 ლარი და ბოლოს 101 ლარი გადავიხადეთ და გავასწორეთ ანგარიში. ყოველთვიურად ჩვენ თუ გადავიხდით, ანუ გამოგვივიდა არათანაბარი გადახდები 110, 100, 101. ან 110 ლარი გადაგავხადა ყოველთვიურად, გამოვიდოდა რომ ჩვენ რაღაცნაირად გრაფიკს გავასწრებდით და გრძელვადიან სესხზე გამოვიდოდა რომ ვადაზე ადრე დავფარავდით რამდენიმე თვით. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოდის რომ სადღაც 9 თვის შემდგომ დაგვრჩებოდა ხის ანუ სადღაც 50 60 ლარი გადასახდელი. ანუ უფრო ადრე დავფარავთ ვიდრე ის 10 თვეა რომელშიც ვაპირებდით დაფარვას. რა სჭირდებათ ხოლმე, რა სურთ მსესხებლებს, როდესაც სესხი გამოართ. ნი და მათი შემოსავლები სტაბილურია, მსესხებლებს უნდათ რომ გადახდიდათ სტაბილურად გადაიხადონ ერთი და იგივე თანხები. მაშინ როგორ უნდა დავგეგმოთ, რა თანხა უნდა იყოს ეს სტაბილური ყოველთვიური გადასახადი, რათა გადასახდელები იყოს ერთი და იგივე თანხა და სესხი სრულად დაიფაროს აი 10 თვის განმავლობაში. რას ვაკეთებთ? კი, გადახდები უნდა დავგეგმოთ ის, რომ მათი დისკონტირებული ღირებულება გავტოლდეს სესხის თანხზე. ახლა განმარტოთ რა იგულისხმება ამაში. აქ გვაქვს ისევ დროითი ღერძი. ნულოვანი, 1 თვის თავზე, 2 თვის თავზე, 3 თვის თავზე, აქ ყველა თვე რო არ მომენიშნა და ასე შემდეგ 11 თვე და 1 წელი. უწარმოდგენთ რომ ეს წირი იყოს უფრო გრძელი და აქ გქონდეს ყველა 12-ივე თვე მოცემული. მოდით ახლა შინაარსობრივად გამარტოთ რა იგულისხმება აქ რომ დისკონტირებული ღირებულება უნდა გაუტოლდეს სესხის თანხზე. ჰიპოთეტურად თუ ბანკს არ აქვს სესხის გაცემის საკომისიო, არ აქვს წინსწრებაზე დაფარვის საკომისიო, ანუ წინასწარ რო გადავიხადე ამის გამოსაკომისიო, ხო? მე თუ 1000 ლარი ვისესხე და დღესვე 1000 ლარი დავაბრუნე, მე სარგებლის გადახდა არ მიწევს. ეს იქნება სრულიად საკმარისი სესხის გასამნელი. რო არ არსებობს იქ სხვადასხვა ტრანზაქციული ხარჯი. ანუ 1000 ლარი გასავალი, ანუ ჩვენთვის შემოსავალი და 1000 ლარი გასავალი, ესენი ერთმანეთს აკომპენსირებს და ვინაიდან ეს ორი თანხა, ანუ გასავალი და შემოსავალი ერთ მომენტში ერთმანეთს ტოლია, სესხი იქნება განულებული. პრინციპი არის იგივე, რომ ბანკისგან რომ მივიღეთ 1000 ლარი, ბანკს ჩვენ უნდა დაუბრუნოთ 1000 ლარი. უბრალოდ დღესვე თუ უბრუნებთ, უბრუნებთ 1000 ლარს ლარებში, მაგრამ თუ მომავალ პერიოდებში უბრუნებთ, უნდა დაუბრუნოთ ისეთი თანხა, რომელიც ბანკისთვის დღევანდელ 1000 ლარს უდრის, ანუ ამ 1000 ლარის ინვესტირებით რათა ხოცაც მიიღოთ. ანუ გამოდის რომ ისეთი თანხები უნდა გადავიხადოთ, რომელთა დღევანდელი ღირებულებები ჯამში მოხსნეს 1000 ლარს. ესე იგი, პირველი PMT მოდის შემოკლებით PMT-დან პირველი გადასახდელის დღევანდელი ღირებულება იქნება ის დისკონტირებული ღირებულება, ანუ ესეც რამდენჯერმე ახსენეთ წინას შეხვედრებზე, ყოფთ PMT-ს ყოფთ 1 პლუს პერიოდის სარგებელს. ერი თუ არის წლებში გამოსახული სარგებელი, ჩვენ გვჭირდება ამ პერიოდის სარგებელი რა იქნება, რაც იქნება წლიური ერი გაყოფილი 12. PMT პირველი PMT უნდა გავყოთ 1 პლუს ამ პერიოდის სარგებელს. მეორე გადასახდელი, მეორე PMT და დისკონტირდება 1 პლუს ამ პერიოდის გადასახდელი კვადრატში. მესამე პერიოდის დისკონტირდება იგივე კუბში. და ასე შემდეგ. 11 ხარისხში და 12 ხარისხში. გესმის ხომ რას ვაკეთებთ? ანუ ამ თითეული გადასახდელების, რომლებიც ერთმანეთის ტოლია, ზოგიერთი იგივე PMT-ა. დღევანდელი ღირებულებები,
რომლებსაც ვადისკონტირებთ იმ წესით, რომლებიც წინა შეკვეთებს გვაქვს. Ticotit. Ceci se trebuie să facă. Hit. Vadiskontirebt. An chotis snobeli principit, am tanxebis jami unda iqos 1000 lari. Da bankistvis gasavali da am tanxebis jami shemosavali unda iqos 11 stoli, anu amati jami unda iqos 1000 lari. Sul 1000 lari. Საფუძველი ის რაც თქვა თავიდან აღხსენე რომ სხვადასხვა მიმართულებით მოძრავი ფულა დინაკადები ეს მათი სტოლი უნდა იყოს იმისთვის რომ სესხის ჩაქრობა მაშინ გამოდის 1000 ლარი ეს არის ეს PMT გაყოფილი ერთ ნომერზე ჩვენ შემთხვევაში და ეს დაჯამებული და ახლა მინდა რომ ამ ფორმულამ არ შეგაშინოთ არ შეგაშინოთ იმიტომ რომ ამ ფორმულას არ იმახსოვრებს არ იზეპირებს და მეტიც არც იყენებს არავინ თუ ხელთ არ აქვს არც ერთი სხვა ინსტრუმენტი. PMT-ის განგაჩება კი ხდება აი ამ ფორმულით. მაგრამ ეს ფორმულა ჩადებული არის Excel-ში, ჩადებული არის ფინანსურ კალკულატორებში. თუ არ გვაქვს ფინანსური კალკულატორები, არის ფინანსური კალკულატორები, ძალიან კარგი აპლიკაციები, რომლებიც ჩაწერილი გვაქვს ტელეფონში და ანუ ამის განგარიშება არის საკმაოდ მარტივი და ჩვენ დღეს ნახავთ ამას Excel-ის მაგალითზე როგორ ხდება PMT-ის განგარიშება. Magram, gangar și vom te șefhedo tu brod raga, eta formula, mă rog, rikna formula mirebule. Se igi value nuli, am și tu așa slari, ca să capi pe box. Tolia, ac PMT rukavitam, tu chilaps care este, daba jamot, e tiga copil, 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 n minus m ხარისხი უფრო სწორად 1-დან n minus m ხარისხამდე. აქ უკვე გვაქვს გეომეტრიული პროგრესიის ჯამის ფორმულა არის, ამ ჯამში მოცემული და ანუ გეომეტრიული პროგრესიის ჯამია და აქედან გამომდინარე გეომეტრიული პროგრესიის ჯამით ღებულობთ აი ესეთ ფორმულას. რომელსაც როგორც თქვით, ფორმულის სახით ჩვენ არ ვიყენებთ. გამოვიყენებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სხვა არაფერი გვაქვს ხელთ და რატომღაც გვახსოვს გეომეტრიული პროგრესიის ჯამის განგარიშების ფორმულა. ეს იყო თუ წელიწადში გვაქვს რამდენჯერმე დარიცხვა, როგორც იყო ჩვენს მაგალითში. ჩვენს მაგალითში წელიწადში გადახდები და დარიცხვა ხდება 12-ჯერ. ამიტომ ერთ წლიურ განაკვეთს ყოფდით 12-ზე. Და ვიღებდით აი ამ სარგებელს, პერიოდის სარგებელს. Tu gadahta ხდება წელიწადში ერთხელ და გვაქვს n წელი, ანუ რატომღაც ისეთი თქვა ჰიპოთეკური სესხი ავიღეთ, რომელიც ავიღეთ 15 წლით და ყოველი წლის ბოლოს ვიხდით ერთ თითო გადახდას, ამ შემთხვევაში ბუნებრივი m-ზე გაყოფა აღარ გვჭირდება და გამოვიყენებთ აი ამ ზოგად ფორმულას. ეს იყო ისი კერძო შემთხვევა. Და გადავიდეთ Excel-ზე და ვნახოთ როგორ ვანგარიშობთ PMT-ს. Ფორმულის გარეშე Excel-ის ფუნქციების გამოყენებით. აქ მე მაქვს წინასწარ გამზადებული და რა მაქვს გამზადებული. ეს არის ძირითადი თანხა. 1000 ლარი შევიყვანე. ხომ, ანუ 1000 ლარი ავიღეთ ცესხად და 10 თვის განმავლობაში უნდა დავფარო. შემდგომ რა არის პერიოდის სარგებელი? აი, მიწერია რომ წლიური 12% გაყოფილი 12-ზე. ეს არის მნიშვნელოვანი, რომელიც შემდგომ სლაიდებზე ცხას გასმული მაქვს და არ დაგვაუწყდეს არასდროს წერტ არაუბრალოდ სარგებელს 12%, არამედ თითო პერიოდის სარგებელს აუცილებლად. იმიტომ რომ ჩვენ თქვით ჩავწერთ უბრალოდ 12%, სრულიად არის მიახლოებული რიცხვსაც კი ვერ მივიღებთ. ანუ ჩვენ გვჭირდება ერთი პერიოდის სარგებელი, თითო პერიოდში რა სარგებელი არის ხარ. იმიტომ 12% გაყოფილი 12. ნინო ბოდიში Excel-ი არ ჩანს. ვაიმე, მადლობა, ახლავე განმოვალ. Mătlupă rău, mi-i tăharit. Că azi e repre la hla. Ahla, ce-am să xeli? Ei, ce-am să. Tidu mă tăpă. Că azi e rău, mi-i tăharit. Anu, zivit adi tăhă gopsu a tăsilare. Periodii sărge beliaris, 12% ca copilii 12. Scuțeria. Periodobis raodeneba, isi da isi, gamosakhavt ara tslebshi, aramed ramdeni periodits aris, anu 10 periodi gvaqs.
აი იქნება პერიოდული გადახდა. Slide-ებზე PMT-ით ყველა და გამოიყენა, მინდა რომ ეს ტერმინი დაგვამახსოვრდეს. აი ვიყენებთ ფუნქციას PMT. PMT. Აქ თვითონ კარნახობს ფორმულა ყველაფერს, რა უნდა შევწეროთ, მაგრამ მოდით მაინც უფრო კარგი თვალსაჩინოებისთვის გამოვიძახოთ თვითონ Excel-ის ფუნქციონი. Პირველ გრაფაში ვწერთ rates. Sargebeli. Periodi sargebeli. Ავიღეთ აქედან, უკვე მითითებული გვაქვს. Მეორე გრაფაში ჩავწეროთ number of periods. N-per არის number of periods. განმარტება ყველგან ახლავს რა იგულისხმება. N-per is the total number of payments for the loan. Ну, вера пац. Რა არის present value? Так, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ჩავწეროთ 1000. მაგრამ ვინეიდან ამ მიღებული 1000 ლარი და ჩვენს მიერ გადასახდელი ყოველთვიური გადასახადების ტიტ ვინეიდან ამ მიღებული თანხის და ჩვენს მიერ გადასახდელების მიმართულება არის ურთიერთსაპირისპირო. Амитом, карги они, ასე ვთქვათ, карги იდეა, რომ ეს ჩავწეროთ. Пишите. Цент თავიდან მოკრიბა ეს. Present value ჩავწეროთ მინუს ნიშნით. Минус 1000. Имиствуш, რომ PMT დაგვიჯდეს დადებითი. Тоже დაგვიჯდებოდა overcompute-ი და ამ შემთხვევაში არაფერი დაშავდა. Future value არის ნარჩენი ღირებულება, თუ ჩვენ 10 თვის თავზე კიდევ რაღაც ვალი უნდა დაგვჭეს, ჩავწერდით აქ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვალი აღარ უნდა დაგვჭეს, დაგვწერთ nulls, future value. The type. ეს არის ანუიტეტის ტიპი. აქ იგულისხმება სესხის თანხის გადახდა ხდება ამ 10 პერიოდების დასაწყისში თუ თითოეული ამ 10 პერიოდის განმავლობაში თითოეული პერიოდის ბოლოს. Ჩვენ ახეთ პერიოდის ბოლოს, ხო, როგორც გრაფიკზე გვახსოვს. Periodis bolos gadaxtebs aghnishot nulit. A rats ak tvitona karnakhobs gvaqs aqs shpargalka, nu amis ese dazepireba aqtsireba. Gachavteres nuli. Okay. Gamovida rom qoltvuri gadasakhateli qopila 105 lari da 53 tetri. Shizleba. Iqo tsdaktikorebi da davechdet ramdenad martlots 105 lari da 53 tetri. Ratot saidats rizqvi da ramdenad stori rizqvi. Amistvis am mashita saqondobla ravagot amortizatsiis tskhrili, romlisvisats asve gamzadebuli maqs tskhrilis forma. Am grafashi vtsert ra tanxa kukonda, pirveli ra davalianeba kukonda, sanam gadavixtidit pirval 105 lars. Es aris tveni 1000 lari. Movida ertitvis tavi, gavida ertitve da gadasaxteli kvaqs 105 lari da 58 tetri. ამ ერთი თვის განმავლობაში ჩვენი დავალიანება იყო 1000 ლარი. შესაბამისად 1000 ლარის 1% უნდა გადავიხადოთ, ხო? გული ამაზე. მაშინ გამოვიდა რომ 105 ლარი და 58 თეთრიდან, ხო, ჩვენ თუ 105 ლარი და 58 თეთრი გადავიხადეთ, და აქედან 10 იყო მხოლოდ პროცენტი. დანარჩენი ყოფილა ძირი თანხა. ეს 95 და 58. ანუ ძირი დავალიანება შეუმცირეთ ამ 95 ლარით. დავალიანება დაგვრჩა 904 ლარი და 42 თეთრი. გავიდა კიდევ ერთი თვე, ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვისარგებლეთ ჩვენი დავალიანება 904 ლარი და 42 თეთრი, რომელზეც უნდა გადავიხადოთ, გადავუხადოთ ბანკს პროცენტი. ისევ 1%, ანუ ისევ ამას ვამრავლებთ აი ამ 1%-ზე. აქ დოლარის ნიშნებს ვუკეთებ, ამით მე ფრიზა, ანუ ქვემოთ რო ჩამოვიტანო ეს ფორმულა. ხომ დამიტოვოთ, რომ ყველა შემთხვევაში 1%-ზე გამომავალობს. იმას გამოვიყედი ცოტა ხანში. 9 ლარი თუ იყო მხოლოდ პროცენტი გამოვიდა, რომ დანარჩენი არის ძირი დავალიანება. ამჯერად უკვე 96 ლარი შემცირებია თანხა და დავალიანება დამჩა 96 ლარით ნაკლები. და ასე ვაგრძელებთ ასე შემდეგი თვეების განმავლობაში ის შემოვიტანოთ. ბოლო თვეს გავიდა 10 თვე და ბოლო თვეს ვიხდით დავალიანება გვაქვს უკვე მხოლოდ 104 ლარი, რომლიდანაც პროცენტი სარგებელი უნდა გადავიხადოთ 104 ლარის პროცენტი, რაც არის 1 ლარი და
ხუთი თეთრი. დანარჩენი არის ძირითადიანება. Sul გამოვიდა იგივე თანხა, რომელსაც ვიხდიდი წინა თვეებში. Და ვინაიდან 104.59 თეთრი იყო ჩემი დავალიანება, გამოვიდა რომ სისხლი გავაკეთე. Ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ ანუიტეტის გრაფიკსაც. Am graficul ce uchedat ron, coul tău este vizitat de as hotlareps, as exlareps. Da, am și rai cu ziri tânxa de rai 1%. Dar romai ziri tânxis gădăxtan. Coul șim cum gădăxtăși u produsul năgle. Dar că bol suhti, da u produsul met zir suhti. Ce în șuva perioadă ziri tânxa guaps năxivare năgle pe gădăxtil. Anu bada chiar își ac năxivare gasule. Magram ziri davaline paris, tlein davaline bis nahevarze nagle. Rats upro metia sargebeli, an rats upro metia vada, es proporcia procentis sasargebeli, kidu upro meta dizavs procentis sargebelis sasargebeli. Da, erti aseti tipits, bankebi khshirat ikeneben kholme, khlaukaneba khla mutkhovnas gaachniat rom კონტრაქტში მიგვითითონ რა არის რეალური სარგებელი ფაქტორის სარგებელი. Ადრე უფრო გამიყენებოდა ხოლმე რომ აი ბანკში იძლებოდა ეთქვა რომ იცით თქვენი სარგებელი სულ არის 5.5%. რატო აი ეს არის სულ რაც გადავიხადე 1000 ლარზე ზედმეტ 55 ლარი და 82 თეთრი. Თქვენ სულ ზედმეტს გადაიხდით მხოლოდ 55 ლარს და 82 თეთრს. ანუ ეს არის თქვენს მიერ გადასახდელი სარგებელი და ეს შეიძლება დაყოფილიყო კარგი შესაძლებლობა, როგორ შეიყვანო სასხებელი შეფასებაში. Და აფიქრებინო, რომ მას სასხე აქვს უფრო დაბალ სარგებელში, ვიდრე რეალურად აქვს. აქ არის ორი მნიშვნელოვანი მომენტი, რის ხარჯზეც ხდება, ასე ვთქვათ, მოტყუება. ერთი, რომ სასხის ვადა არ არის ერთი წელი, ანუ გაძლიერება სჭირდება ამას. Და მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი, მინდან სასხის გადახდა ხდება ნაწილ-ნაწილ, წინასწარ, უნებრივია, სარგებელი უნდა იყოს ნაკლები. Ანუ როდესაც ჩვენ სხვადასხვა მომენტებში სარგებლობდით სესხი ქონდა უფრო ნაკლები, ვიდრე 1000 ლარი, უნებრივია უნდა გადაგვეხადა უფრო ნაკლები სარგებელი. Ახლა დავუბრუნდეთ ისევ ჩვენ სლაიდებს. ხოჩა სლაიდები. Ჩიგძლეთ მინდა დავიდასტურებ ამ სლაიდებს ჩანს. ჩანს ნინო, ჩანს. მადლობა, მადლობა. და ის რაც ჩვენ აღწერეთ, ის მაქვს ჩამოწერილი, რა და რა ცვლადებს ვიყენებთ Excel-ში. პერიოდების რაოდენობას, განაკვეთს, თანხა პერიოდის დასაწყისში, აქედან გამომდინარე, ვანგარიშობთ გადასახდელ თანხას PMT-ს. ესეც მოთხოვთ ვლადი და არის კიდევ ერთი ფიქტიური ცვლადი, ინგლისურად ამას უწოდებენ ხოლმე dummy variable, ანუ ცვლადი რომლის მნიშვნელობა არის ხოლმე თქვათ 1 ან 0 და აქედან გამომდინარე პარამეტრები მოდელი სხვადასხვანაირად რეაგირებს განგაჩევებზე, ხო? ანუ ჩვენ შევიყვანეთ ამ შემთხვევაში 0, ვინაიდან გადახდება ხდებოდა პერიოდების ფონს. Ის რაც ჩვენ გავაკეთეთ ის გრაფიკი, რასაც ჩვენ შევხედეთ, ეს არის ანუიტეტი. ანუიტეტს ეძახიან ისეთი ტიპის გადახდებს, ისეთი ტიპის გრაფიკს, სესხის ჩაქრობის ისეთი ტიპის გრაფიკს, როდესაც გადახდები არის თანაბარი, თანხებიც თანაბარია და თანაბარი ინტერვალებით ხდება ამ თანხებიც გადახდა და ამორტიზირებადი სესხის სარგებლის და ძირითანხის გადახდის პარალელურად სესხი იფარება სრულად. Ეს ანუიტეტი. Ანუ ჩვენ ახლა დავინახეთ როგორ შევადგინეთ სესხზე ანუიტეტის ტიპის გრაფიკი, რომლის დროსაც სესხზე 10 თვის განმავლობაში თანაბარი ინტერვალებით თვეში ერთხელ თანაბარ თანხებს 105 ლარსა და 60 თეთრს ვიხდით და ასე სრულად დავფარეთ 10 თვეში დავალიანება. ეს არის ის ტიპები, რომელიც Excel-ზე მუშაობის დროს მოიყვანეთ და როდესაც თქვენ გააკეთებთ ხოლმე ამ განგარიშებას, ყოველთვის მიაქციეთ ყურადღება, რომ აი ეს შეცდომები არ დავუშვათ. ამაზე ერთ მაგალითს დღევანდელი შეხვედრის ბოლოსაც გავაკეთებთ. ეს სესხის ამორტიზაციის ცხრილი, რაც ნახეთ, იგივე არის გამოტანილი.
grafiki chashlingi unitetis mikhavit rogor xteba zietan khis dafarva da rogor xteba mis tsili da rogor mtsirdeba sargeblis tsili qovltmat dghes gavaketot ais ori magaliti kotsravat gamdeksa kursori tu gaqt excelebi zalyan girchevt rom gaxsnat da tsadot amis tkvenit gaket შემდგომ გაჩვენეთ კიდეც რა მაქვს განგარიშებული. თქვენი ხმა ისმით, აპირებთ მე ამას მუშაობას. აი, Excel-ს ხსნი. კიდევ ვინმე? Ит покос ასეთი. რათან ხარ გადავიხდით ყოველთვიურად 2000 ლარის ოდენობის სამოგზაურო სესკის დასაფარად, თუ კი სესკი გაცემულია 8 თვის ვადით, წილ 18% სარგებლობით. ჩამოწეროთ უნდა თუ პედაპირ ფეიმენტის ფორმულაში? პედაპირ ფეიმენტი შეიძლება მითხრა და ეგაც. Da, s-o gătept. Reiti are 18% ismi tormetedi. Tormet tu ești 8, anu ești la 4% tu ești tito periodici. De rădă bis răudă nu pare să rua. Present value minus oriatasi, văd să uit minus ce coses. Future value nuli, type-i are 0. Anu gădahte pe periodis coses. Ვაქვს პასუხი? პროცესში ვარ. Ger akaris gangarisheba reiti 1.5%. Tu damitsera 3000 lari ratomats da ragatsa shekavs. Ragatsa shekavs sorot ki. Reiti aris 1.5%, number of periods 8, present value minus 2000, future value 0, type 0. Chans ekrani 1.5 meceria 0 1.0. შესაბამისად ყოველთვიური გადასახდელი იქნება 267. 267. კი, ვისი პასუხი იყო? რაცამი პასუხი. 267 და 17. კი, კი, კი. ხო, ანუ პროცენტი წავწერე 10 ლადად კი არა, არამედ 1.5 და. ხო, ამიტომაც არის კარგი ამ დროს თქვა პრაქტიკაში მოყოლა, რომ ნახოთ სად გვეშლება. ხელში ჩვენ შეიძლება ყველაფერს მოჩვენოს ახალ მუშაობას. აი ეს არის ფორმულაც მოიყვანე, რა ფორმულაც წერია იქ? PMT, უდრის PMT ეს წერება. ეს არის პერიოდის სარგებელი, ეს არის პერიოდების რაოდენობა, present value, future value და type. მაგალითი მეორე, ანალოგიური არის პირველის, რა თანხის გადახდა და იგეგმება ყოველთვიური გრაფიკიც 50000 ლარის ოდენობის 15 წლიანი ოდენობის სესხის დასაფარად. ანუ უკვე ბევრი წლები გვაქვს. Tu sesxis tsiliuri sargebeli aris 9%. Ne pot imes gaketeba tu gachvenot Excel-chi. Moitsa gavaketebt kats. Is dagvibrneb magaliti. Ise iki damola. 50000 lari iqo present value sesxis tanxa.
80 წლის ვადით გაიცემოდა და 9% წლებრივ. Ce era? 5-7 lari. Ormăzdat etăsi. 15 țări. A, bodi și 20 țări în țări. 20 15 წელი. ხმარის მიშენი. 15 წელია სწორი, ნამდვილად, ხო? და რა 30. კი. ხო, 180, ხო. და 7 ლარი. და სესხლის ოდენობა არის 50 ლარი. კი. 57, ხო. კი, 57. ნახეთ, ამჯერად ჩავწერე არა უბრალოდ რიცხვები, არამედ აქაც ფორმულები ჩავწერე. Ais Excel-ი ამის ფუნებასაც გვაძლევს 9% გავყავით რომელზე, ან კერჩავწერო რომ ეს არის 0.7%, ანუ 0.0035%, არამედ 9% გავყავით. Number of periods-ი შევიყვანე არა 180, არამედ 15-ჯერ 12. Და ესე ჩამოწერილიც გაიანგარიშა, რომ გაიანგარიშა Excel-მა, რომ არის 5-7 ლარი. Căci folosim timp naționalului cucs. EMT, dar o corare și ațări lexici. Dreuandeli și hodris, trebuie de amit dau asfund, răgoți cât harit. Agar min tot a anumite de zidamă de pisa cât hăbuți. Dreuz ca gulmă, scala pe cușem de șabăț. Efti pat ara davale băsavit me cneba, tu droge cneba, da tu suruile ge cneba. Ne am Excel cam de examen, autor tau eventis temaș. Tava zoptrom, ca e tot amori magali teme, FTT, santu nebaturi ves, grafici analogiurat, im grafici, se rămâne stres cam efinat. Ca e tot grafici, ce gliet cam am examen, ce gliet cu atur tot, ca da o mață într-am minut, o la tagept grafici. Anu ceașile lati, tu ai bismi hăduit? Ki, tu ai bismi hăduit, ramdeni o ziri, ramdeni o sarcăbili. Dar o disra dar ce ziri, da da da. Sigirav, nahet tres, nahet rai om tsura vegana gati, libori, o disra rogor mohte basua reference rate, vize gada sula, asemenea amortizire, bă disa scris concepție, ca vizi adit, ca vizi scrileb sa neftet. Este pot rămândeli și hodris temuri. Ai făcut un pic de fabrică, cu câte seamănă un pic de șahat. Tu ar găcut cât de fabrică, cât tu mi-ai scris-o? Eti patru cât de fabrică. Anu, procentis gadaxta saritualis tinebso. Eg ras, anu, ras nishnavs, anu, bankshi me vtkvat tu gavada gadatsileba mak situaze, is ari remateba jamur tankhas da shesovs. Procentis kapitalizatsias ver gagiketebs, ver gagiketebs, ver. Randomnets vitsi, anu, developit ara aks amis
რომ საშუალება. ანუ აკრძალულია აქ თუ ხო პროცედურა დაგიკაპიტალიზიროს ეს აქვს აკრძალული. ანუ კანონით არ აქვს ნებადართულ ესეთი ინსტრუმენტი არ არსებობს ჩვენ სკანდალობაში, რამდენიმე ციმთვის არის ცნობილი. Окей. აი, მადლობა. ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირ გასამტეხლოს ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ ამის კომპენსაცია. Сергеевის კაპიტალიზაციის კომპენსაცია. კითხვები თუ არ გაქვთ, მაშინ მე მაქვს ერთი კითხვა. ხომ არ არის რამე ისეთი თემა, რომელზეც შემდეგ შეხვედრაზე გნებავთ, რომ დამატებით ვისაუბროთ? მე მაგალითად ფიქრობ, წარმოიდგენია, რომ შეგვიძლია ვისაუბროთ რეფინანსირების განაკვეთზე და მცურავი განაკვეთების პერსპექტივებზე საქართველოში. Da, imiș ertet chemdgom shekhodraze, aseve minda gamekhilots derivativi ara detalurat, magram konceptsiis shinarsis da dizaynis tonaze. Tken tu gakvt tkeni khedvebi ra temebi gainteresebt, siamunebit gavitvalizinat. Shegizliat es saketkhe da afiksirot is temashi da ik dazerot. დაგემშვიდობებით მაშინ დღეს. დიდი მადლობა რომ იყავით და მომყვებით. წარმატებებს გისურვებთ. გილოცავთ ამდენ რაღდგომას, ვინც აღნიშნავთ. ბედნიერად.